დილამშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით. როგორ ხართ? მიყვარხართ ძალიან. ამ სიტყვებით დავიწყოთ. მიყვარხართ ძალიან. გეფერებით ყველას. ასე დღეს მარტო მოგვიწევს ყავის დალევა. გია არ არის სახლში. ი არის სამუშაოზე სამსახურში და ავა დავლიოთ მე და თქვენ ერთი სიტყვით ახლა რა მიდოდა ყავის მოსადუღებელი რა თქმა უნდა და მოდით ეს ყავა გავხსნათ ჩემი ახალი ზედა. ნახეთ რა ლამაზია. ესე იგი ნინო თბილო, უმეტესი მადლობა კიდევ ერთხელ. რა შენ გააკეთე? არ ვიცი და არ გაგიკეთებს ამას. ყველა დღე ხო თითქმის სხვადასხვა რაღაცეებს ვიცმებ და ჯერ იმდენია კიდე ისეთი რაც საერთოდ ჩამიცვია. ანუ გასინჯული კი მაქვს მე და ნახე. ყველაფერი საუკეთესო და ყველაფერი კარგად ამაქვს, მაგრამ ვიდეოში ზოგი რაღაცა ჯერ არც ჩამიცვია. რო ვიდეოში გამოჩენილიო. ძალიან მომწონს ეს ზედა. ნახეთ შავას ძალიან მოხდება. ჩემ შავასაც ხო ესეთი აქვს ჯიბეზე ზოლები და ამასაც ესეთი ზოლები აქვს. ცოტა სპორტულ სტილშია, მაგრამ თავყავილებით არ და ძალიან ლამაზია. ერთი სიტყვით ძალიან მომწონს. ეს რა ქვია რა ვიცი, ბლუსკა. ძალიან ლამაზია. ნაგვის ხეზე ვფიქრობ. ხოლმე მეფხანება. ნაძვის ხეზე ვფიქრობ და არ მინდა ძალიან ფერად-ფერადი სათამაშოებით მორთო. მინდა ორფერში მორთოთ, ჩემო თბილო და ერთად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ერთად მორთოთ, რა თქმა უნდა. რა ვიცი, რა ფერები აღვიჩი, ვარ ვიცი, ოქროსფერი და ოქროსფერიც კარგი ფერია. არ ვიცი, რომელი ფერები აღვიჩიო, ანუ. დამეხმარეთ თქვენს. შევარჩიოთ ორი ლამაზი ფერი. დილას ფიქრობდი ნაძვის ხის, მე ხო ხა პირველად ვთქავ ნაძვის ხეს ფაქტიურად. ნაძვის ხის დადგმაზე ფიქრობდი როდიდან დადგა ხოლმე. აუცილებლად პირველი შემდეგ. იმიტომ პირველში არის ჩემი დაბადების დღე. ჩემი დაბადების დღე რო ჩაივლის ხოლმე, ჩემო თბილებო, მე მორთავ ნაძვის. ასე მგონია რომ კარგი იქნება. მერე მოდის. პირველშია ჩემი ნაბადების დღე, მერე მოდის. დეკემბერი არის ძალიან, აი ძალიან ისეთი თვე არის ჩვენთვის რა. სიხარულით სავსე თვე. მერე 12-ში მოდის ნიკას დაბადების დღე და მერე 17-ში მოდის მათეს დაბადების დღე. მე ხდები 37-ისა, ნიკა ხდება 15-ისა, მათე ხდება 6-ი. აი ასე ჩემო ძვირფასებო. ეხლა მათეს მოუხარშოთ ფილმინი.
ფიქრობ, რომ გამოვაცხო ტორტი 20-ში გამოვაცხობ და ნუ ერთი დღე უნდები ხოლმე რა. ანუ 30-ში, არა, 29-ში უნდა გავაკეთო კრემი. საღამოთ, რომ 30-ში მოვრთოთ და პირველში უკვე ძალიან კარგად იქნება ერთმანეთში, გაუჭდება, პირველში გავჭრათ ძილფასებო. ძალიან კარგი კრემი მასწავლა ერთმა გოგომ, ნათია მშვიათა ცხოვს. ნათია, მოგესალმები, ჩემო ძილფასო. მოგესალმები, კოცნი გეფერები. ხშირად აცხობს ტორტებს ფეისბუქზეც, ხედავ ხოლმე მის გამომთხარ ტორტებს, ძალიან მომწონს და მასწავლა ისეთი კრემი, რომ ჟანა, ეს კრემი არა გეჭრებაო. ნუ რა მოხდა იცით, მე დავაკელი ფქვილი 1 ლიტრას ყველა მესე მომწერა, რომ უნდა 10 კოვზი ფქვილი და მე გავუკეთე 6 კოვზი ფქვილი დააკეთა და ამიტომაც ამეჭრა. მაგრამ ნათიამ როგორც მითხრა, ის უნდა კიდე სიმინდის სახამებელი. მაგნიტში ვიკითხე, გუში არა აქვთ და არ ვიცი რა იქნება ვიშოვო. სიმინდის სახამებელთან ერთად ფქვილი, ნახევარი ფქვილი, ნახევარი სიმინდი, ანუ 5 კოვზი ფქვილი ლიტრაზე, 1 ლიტრაზე. და 5 კოვზი სიმინდის სახამებელი რო გავუკეთო, ძალიან კარგი გამოდის. სიმინდის სახამებელს აპოლინე ძალიან ხშირად ხმარობ და იქიდანაც ვიცოდი, რომ კარგია კრემებში. მაგრამ რა ვიცი, არ არის ესე ძალიან მასიურად ჩვენთან შემოტანილი არ არის. ჩემის კივრი. ეკათ ვიდეო მოგესალმები, ძვირფასო, ყოველ დღე მახსენდები. რამდენჯერაც ამ ყველაფერს შევეხები, იმდენჯერ მახსენდები, ძალიან მიყვარხარ. ულამაზესო, ძალიან ლამაზი გოგოარი, ძალიან ლამაზი გოგოა. ეხა დავლიოთ ყავა მე და თქვენ, ძვირფასებო. სანა მათეს პილმენების ისეთი ლამაზი სურათია ხატია, ესეთი ნახატი რომ მქონდეს კედელზეც ჩამოვკიდებდი, გუშინ კარგად არ გამოჩდა და ვერ გამოჩდა კარგად, რო ბნელო და ძალიან ლამაზი სურათია გოგოს და ბიჭის. ყავა გვერდზე გავსინჯოთ ერთი, აბა ბავშვებმა შეჭამეს გუშინ. მათე მითხა, დედა მე არ მომეწონაო. არ ვიცი. რატო არ მომეწონა, არ ვიცი. იცით როგორი ამინდია, ვსიო ზამთარი მოყვება ამ ყველაფერს შემოთბილებო. ეს არის ცივა. ცივი ამინდია. ყალი რო არ მოვიტანე. ისიც მინდა. დედა ჩემს აქვს, მე არა მაქვს. ლიმონის ისა, საწული, ესე გადაჭრიშულაზე ჩავდებ ხოლმეში გნით. იქ რო ვიყავ ხოლმე, ესე ვაკეთებდი და მე დაატრიალებ და ძალიან აგვიდა და მიარა. გავაკეთოთ ერთი ლიმონიანი წყალი. კორონაზე აღარც კი ვლაპარაკობ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გაიარა ამ პერიოდმა. არის 14 დღეც გავიდოდა უკვე. ჩემო ძიფასებო, მართლა ნინო წავიდა ანალიზი გაიკეთა. კორონა არა აქვს ნინოსაც.
არ ვიცი. რა ვიცი, იმ ქალს როგორ აღმოაჩდა, თუ სწორად იმ ნინო დეიდასაც სწრაფი ტესტი გაუკეთეს და არ ვიცი რა. იგნები იმასაც არა ქონდა, ვფიქრობ. მე ვფიქრობ, რომ ამ მაიკას არაფერი არ უნდა აქსესუარი, ან კიდე ძალიან ნაზი ცები შეიძლება. მე მქონდა ეგეთი ძალიან ნაზი ვერცხლისა პატაწინა, ესეთი ცირკონის თვლები ქონდა, ულამაზესი გული და ჩემი ძმის ძმარო და მეგობა, ჩემი ძმის შვილს ვაჩუქე ისები თავისი გულით. 5 წლისა არის. მათეზე ის არის ცოტათი პატარა რა. ჯერმე მეყოლა და მერე ჩემ რძას ეყოლა. ხო და ჩემ ძმის შვილს ვაჩუქე. აი ისეთი მოხდებოდა ძალიან თხელი უნდა ამას რაღაცა ისეთი არ ამგონია მოხდეს მძივი არ რაღაცა ისეთი არ ამგონია რომ მოხდეს თქერას თქვით იმდენად ლამაზია უკვე თვითონაც კლავზეც ნახეთ რა როგორი ლამაზი ის აქ ყვავილები ძალიან მომწონს ერთი სიტყვით ძალიან მომწონს ნინომ რაც მე გამიკეთა კიდევ ამობდა არ გავუკეთებს ამას და არ გაგიკეთებს არა ზოგი და გაგიკეთებს როგორ არა მარა იშვიათია რომ დამაც გაგიკეთოს ესეთი რაღაც, ესეთი ძალიან დიდი საჩუქარი, არ ვიცი რა, უბრალოდ. კიდე ისინი რომ გამომიგზავნა საფეთკები იქ ამაქ ჩალაგებული უჯრაში ლამაზად თავის ცელოფანში. იდეა მაქვს რომ იმ დროს მე და ნინო ვლაპარაკობდით მაგ თემაზე. გამჭვირვალე გადასაფარებელი როა სუფრა. იქნებს ახაცულოდ გავაკეთო ეგრევე. გადავაფარო მაგიტას და ეს საფეთკები დავალაგო დაბლა, ნაჭრის საფეთკებია ძალიან ლამაზი და გამოჩდება ეს ლამაზად რა. ანუ ცელოფნის ქვეშ იქნება, ანუ ამიმისი, რა ქვია, გადასაფარებლის ქვეშ და არც ანუ არ აიჩეჩება, არც იმოძრავებს, უბრალოდ გამოჩდება ესე 4 ცალია, 2 დიდი, ჩემთვის და გიასთვის გამოგზავნა და 2 პატარა ბავშვებისთვის და ძალამაზი იქნება, უნდა გავაკეთო ეგრე კი, აუცილებლად ვაპირებ. ჯერჯერობით ამ მაგიდაზე. არ ვიცი რა ვიქითაც მინდა მე ცოტა ისეთი მაგიდა. დივან კრესლოც ხო მინდა ვიყიდო. და როგორ არის იცით? ვერ გადამიწყვეტია დივნის წინ დასადგმელი მაგიდა ვიყიდო იქითა ოთახში მისაღებში თუ ვიყიდო მაგიდა დიდი ესეთი ჩვეულებრივი, ну, არა ამხელა არა. ამაზე ცოტა პატარა იშლება ის მაგიდები ნახე, თავისი 4-ის კამით არის. არ ვიცი როგორ გავაკეთო, არ ვიცი. აბა მითხარით მის ჩიეთ თქვენს როგორ გავაკეთო. დივან კრესლოს ყიდვა მინდა, დივან კრესლო რო ვიყიდო, მაგრამ ძალიან ძვირიანებს არ ვიყიდი. ვალს ნამდვილად არ ავიღებ, განვადებით არ მინდა ჩემოთვლილებო. რასაც შეწუდები ეგრეთი რომ ვიყიდო, რა ვიცი. ისე კი ძალიან გაძვირდა ავეჯი. გემი სამზარეულო ზუსტად არ მახსოვს რამდენი და გუჭდა. 1600 თუ 1500. ის ბიჭი შეხვდა გიას და ეხლა ისეთი რო აწყობინო 2500 ლარზე ნაკლებად ძალიან დიდი აი ხო ატყობთ ძეზე. დიდი სამზარეულოა და
2500 ლარი მაინც უნდა ძალიან გაწვიდა მასალა. ემბაუთში მოკლედ ვერ მივედი, სამჯერ მივედი, სამჯერვე დაკეტილი დამხვდა, არ ვიცი შემოწმილებო რა. ზოგჯერ როგორ არის ხოლმე რა, რომ არ გეწყობა საქმე. სამჯერვე დამხვდა დაკეტილი. არა და ემბაუთში მინდა რომ ვიყიდო. დივან კრესლოც და მაგიდა და სტამებიც, არ ვიცი, მარტო მაგიდა და კიდევ ამბობ, დივნის წინ დასადგმელი მაგიდა ვიყიდო და პუფები პატარები როა. ნუ თუ ესეთი მაგიდა ჯობია, მე მგონი რა ვიცი, ცოტა დიდი მაგიდა ჯობია. თან იშლება. ოთხკაციანი კი არის, მაგრამ იშლება და მე შეგიძლია ახლა 6 კაცი კი არა 8 კაციც შეულებრივად გაიმართება. ეს მაგიდა ჩემ ძმა ამაჩუქა. ანუ დედაჩი მამისა ავეჯი მთლიანი. მთლიანი ისა ზალის ავეჯი მისცა და ესეც იმ ავეჯის ის არის მაგიდა არის და მიჭირდებოდა რა აქ რო გადმოვედით მე იქ არა მქონდა ჩემ ბინაში და ისეთი პატარა ბინა იყო ხელა მაგიდას ვერც დავდგავდი რა სადა დაეთხოვდა და აქ რო გადმოვედით ჭირდებოდა და ვთხოვე რომ ათხოვე მეთქი და მე მომცა რა მაჩუკა საერთოდ ესეც არ არის ცუდი მაგიდა კაი მაგიდა ამაა და სახლები რომ ნახე სუბზინა ზედაპირი ისეთი ლამაზია ეს მაინც ახლა თავისებურად ხმარებაში ისაქნა ზედაპირი გაუწდა რა ვიცი და ელიბრა ერთი სიტყვით ემბაუჩით წავაკიდე ერთად გავაკეთოთ ყველაფერს თბილებს რა ვიცი რასაც ვაკეთებ ხო იცით ყველაფერს გეუბნებით თქვენ ეს არ დუკდა არა არა დუკდა ჯერ ახალ წლისთვის გავემზადოთ ჩხილებს მე თვითონ გავიკეთებ ლამაზად გავიკეთებ თულებით ისე ამ ფერმანი კურს არაფერი მიჩემია რა ძალიან მიყვარს ესეთი ფერები ღია ფერები ძალიან მიყვარს მაგრამ ახლა წეს წითელი ცხობა უხდება ბაქ წითელი ბანიკურებით რამდენიმე ცალი ზღვაზე მესვა ბოლოს მე მგონი წითელი მანიკური ხო გახსოვთ მოჩა იმის მე აღარ დამიჭი არ ვიცი თვალებს მიღვის მე მუქი ფერის ბჭრილის ლაქები რო საქმეს რო ვაკეთებ, რაღაცას რო ვაკეთებ, აი ისეთი ფერი უნდა მქონდეს, რომ ჩხილი თითებთან იყოს, ანუ შეხამებული და ნახეთ, აი როგორია, რო ძალიან არ ცეტყობა რა, ისეთნაირად არის. ოდნავ აქ ფერი ხო ესია. ოდნავ აქ ფერი და всё. და როცა ხოლმე არის გამოკვეთილი მკვეთრი ფერი რო ხედავ თვალი რაღაცნაირად, აი თითქოს თვალს არასია მომებს ეგრია. არა ახლა ერთი დღე და ორი დღე განა პრობლემა არის რამე. დაბადების დღეზე შეიძლება, ჩემ დაბადების დღეზე რაღაცა ცოტა ისეთი მუქი ფერი გავიკეთო, მკვეთრი ფერი ვნახოთ, ავარჩე რა შავიც მე ვარ ძიჭე. ნინოს გამოგზავნილი ქვედა ბოლო მომწონს ძალიან ერთხელ მე ცვამწვანე როა დაბლა შავი ფასებს არ მეუბნება არ ვიცი ერთ რაღაცაზე გავუბედებ კითხე და მეთქი ნინო გთხო მეთქი ერთი მარტო ამის ფასი მითხარი მეთქი და ეგეც ძლივს გავუბედე მაგაში სიყვარულია გადახდი და სიყვარულს ფასი არა აქო და всё ვეღარ გავუბედე ვერაფერზე მეთქი ვეღარ შევეკითხები მარა ეს ქვედა ბოლო მე რაც გამომიგზავნა ეს მწვანე როარი ულამაზესი ქვედა ბოლოა ხომ მეც საერთოდ თან ზუსტად
აი ზუსტად ამაქ, არ ვიცი, 44 ზომა და ზუსტად ამაქ ეს ქვედა ბოლო და არ ვიცი, მაგ ქვედა ბოლოში რა მისცა, შემოვიფასებო ფაბრიკში მსგავსი ქვედა ბოლოები იყიდება, აქ არც შეგხვედრია, ვერც ამნახავ აქ რო ვეცებო ეგეთი ქვედა ბოლო, არ ვიცი, გალერეაშიც არ იქნება. და ფაბრიკში მსგავსი ტიპის ქვედა ბოლოები ღირს, 150 ლარები, 180 ლარები, არ ვიცი რა მისცა. ჩავყაროთ ახლა პირმენები, ჩანვა არა ჩანო. დამოკაშეთ. წამოვა. ერთი ახლა მომვალ. მათე თამაშობს გაქანებული და მათ მე თამაშიო დედიო და ვეთამაშები კი აუცილებლად. მათის მე ხშირად ვეთამაშები ხომ და ჩემთან თამაში უყარს ძალიან. მარტო კინა თამაში მაინც და მაინც არ უყარს. ან мама უნდა ეთამაშოს. ნიკა რა თქმა უნდა არ ეთამაშება, იმიტომ რომ ნიკა სულ სხვა ასაკში არის და რაღაცნაირად თავისი ისა აქ რა, როგორ არ ვთქვა, რაღაცა პერიოდი აქვს, რომელსაც გადალახვა უნდა ამ პერიოდს, 15 წლის სახდება და გარდატეხის პერიოდი არ არის ადვილი. მაგრამ ადვილად გადააქ, ანუ როგორც ვაკვირდები, არ არის ისეთი რთული ბავშვი, რაღაცა წინააღმდეგებოდეს, რაღაცას ისა, არა ძალიან ისეთი წყნარი. და მე გარდატეხის პერიოდი საერთოდ თუ მქონდა არ მახსოვს, სულ ერთნაირი ვიყავი ყოველთვის, სულ ერთნაირი. და გიაც ამბობს ხოლმე, რომ მეც ახლა რო გამებრაზებინოდე და ჩემი და რაღაცა უჟანა არ მახსოვს არასოდესო და ალბათ ნიკაც რა თქმა უნდა ჩვენა გვაქვს და მე გეუბნები სულ ერთნაირი ვარ, მე არ ვიცვლები თუ რა არის. აი სიხარულიც მეთქი, არ შემიძლია ძალიან ისე გამოვხატო და არც მწუხარების დროსაც არ შემიძლია ძალიან, აი რაღაცნაირად, რაღაცა ერთნაირი სტაბილური ვარ სულ, თბილებო, აი ესეთი ისამა ხასიათი და იმიტომ ამბობ ხოლმე, რომ ზოგჯერ გულში მიხარია, საჩუქარიც ყველაფერიც, მაგრამ უფრო ხოლმე ცრემლებით, ცრემლები მომერევა ხოლმე, ჩემი სიხარული ეს არის, ცრემლები მომდის და სიხარულის ცრემლებია ხოლმე ეს ნამდვილად სიხარულისა. მიხარია, მაგრამ ესე ვიცი გამოხატვა რა, რომ გული ამიჩუყდება ხოლმე. ასე რომ ხო, მაგაზე ვამბობდი, წაღა დამოვიწყდა ამ კაბის ჩაცმა მინდა ჩემ დაბადების დღეს. ქვედა ბოლოსი, მაგრამ მაგდან არ ვიცი რა შეუფერო და რა ჩავიცვა. იმ დღეს მეცვა შიჰონისა, ისიც ნინოს გამოგზავნილი არის. ძალიან ლამაზი არის ისა, შავი თეთრი ისინი აქვს. ხო გახსოვთ რაც მეცვა, შეიძლება ეგენი ჩავიცვა ისე, იმიტომ რომ ულამაზესი არის. ულამაზესი ლუკი გამოვიდა, ასე ვთქვათ რა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაგ კაბას უყიდო შავი ზედა. ნუ რაღაცნაირად ამ ბადეკლავი კონდეს მთლიანად ძალამაზი იქნება. ან აქა კონდეს ბადე, რაღაც აი ესე მგონია, რომ ესეთი რაღაცა მოხდება, იმიტომ ულამაზესი კაბა რაღაცა უნდა ზემოდან ძალიან ისეთი ლამაზი, რომ გამოჩდეს მთლიანობაში. ჯერჯერობით ვერ ვიყიდი. ამ დაბადების დღისთვის ვერ ვიყიდი, მაგრამ მე აუცილებლად მაკაბას რაღაცა უნდა შეურჩიო. ეს თქვენ ხართ ჩემი გულები, ჩემო თბილებო. ეხლა რო ვზივარ და ვლაპარაკო, იცით როგორ აღვიქვა თვითოეულ გამომწერს.
ანუ როგორ მიყვარხართ და როგორ გენდობით, როგორც დაკავსრო ელაპარაკო შენი გულის. ეხლა ჩვენ როგორი საუბარი ქონდა დღეს, ძალიან შინაურული. წინ რო გიზის, ვიღაცა ძალიან შენი ახლობელი და ხედავ რა და ესაუბრები. აი დღევანდელი ჩვენი საუბარი იყო ასეთი, რომ ძალიან გულის ნადები, ყველაფერს რო გეკითხებით. აი იმ დაკასაც რო ყველაფერს რო შეეკითხები, აი ეგრე რა, ზუსტად ესე არ გიქვავთ. 5000 ძალიან მალე გავხდებით. და თითოეული გამომწერის უკან აგვიქვა მე, ჩემო თბილებო, პიროვნებებს ძალიან თბილ და სიყვარულით სავსე გოგოებს, თუნდაც ბიჭებს, ჩემო ბიჭებო და ჩემო გოგოებო და ჩემ ბიჭებო, ესე ვიცოდი ხომი ადრე, მიყვარხართ ძალიან, გულში მიყვარხართ და თქვენთან ვარ ძალიან თავისუფალი, ლაღი და არ ვიცი, ძართული პერიოდები გადავიარე მე, მაგრამ ღმერთი მეფერება თქვენი სახით ისე, რომ ბიბლიაში მართალია ის. თუ ჩემი გულისთვისო დაკარგავ ძმებსო, დებსო, თუნდაც დედა რო დაკარგო, მშობლებსო თუ მამაო თუ ვისაც არ უნდა, ვინც არ უნდა დაკარგავ, დაკარგო ჩემი გულისთვისო. და ასმაგად, ასმაგად აგინაზღაულებ ამ ყველაფერსო. რა თქმა უნდა შეიძლება, დებსაცო, ძმებსაცო, მშობლებსაცო. ქივი აღარა. არ ვიცი, აღარა დი. ქივი, კიფსა ქიფს ეძახს. და ეს ყველაფერი ჩემ თავზე გამოცადე. და კიდე ესეთი მუხლი არის. მშობლებმაც რომ მიგატოვონ და ყველამ რომ მიგატოვონ. მე არ მიგატოვებ, მეთი ესეთ რაღაცას იძახს. Это ზუსტად ეს ყველაფერი გამოცადე მე ჩემ თავზე, რომ ყოველდღიურად მეფერება ღმერთი თქვენით. ძალიან მიყვარხართ ჩემო თბილებო, მე არ შემიძლია თქვენ გარეშე არც ერთი დღე. დილით რო გათენდება, ვიცი რომ ვიდეო უნდა გადავიღო. ძალიან დიდი ხალისით ვდგები, მინდა რომ ლამაზად გამოვიყურებოდე, ლამაზად დაგენახოთ, გაბრწყინებული თვალებით დაგენახოთ, მოგცეთ დადებითი ენერგია, მოგცეთ სიხარული, რაც შემიძლია, რავი, როგორც გამოდის, რანაირადაც გამოდის. ბევრი არაფერი ხო, ერთი ისა ფინჯანი ყავა და მეტი არაფერი არ გვაქვს დაუშვათ დღეს და ლიმონის წვენი. Всё, საკვარისია. რო ეს ყველაფერი გადავაქციო ხოლმე ზეიმად რაღაცნაირად და მიყვარხართ ძალიან, მავსებთ, მაბედნიერებთ. მე არ აკვავს დღეს აქ, მაგრამ არაუშავს. ზოგჯერ ისეც ხანდახან მოხდება ხოლმე, ხან სამსახური, ხან ეს, ხან საქმეები ხო აქ და ზოგჯერ მე და თქვენ ვიქნებით. მიყვარხართ ძალიან, კოცნით გეფერებით, გემშვიდობებით. თუმცა დამშვიდობებაც მიჭერს ხოლმე თქვენთან, იმიტომ რომ ჩემი გულები ხართ თქვენ. დამშვიდობებით დროებით. გამოიწერეთ არხი ჩემო თბილებო, იქნებ 1 დეკემბრამდე 5000 გავხდეთ და ერთად აღნიშნოთ 5000 და ჟანას დაბადების დღე. დედა, სანამ გამოვიდე უკვე ფათიშვეი. არა, კოცნა გაუგზავნ, ნი არა ფათიშვეი. მათე მოგვენატრაო, სად არისო, ბიჭო? ძინავდა. ძინავდა? მე ძმა მენატრეთ უთხარ იმაში. თუ გძინავთ. მოდი. აი, დედას ბიჭი, ტკბილი ბიჭი, სითბო ბიჭი, დილთა რო ადგება თბილებო. ჩაიცმევს, დიდი ბიჭი არის რა, უკვე რა. ისეთი თმები როგორ არის, აბა, თმების საქმე. თმების საქმე არის კარგად. მე მგონი უფრო გრძელი თმები უხდება ჩემი სასწაულ ფიქრო. აა, იმიტომ არა, უი, ტკბილი რო ამოვიღიო და რო მიჩანსო. იმიტომ აღარა ჩდები ვიდეოშიდე. გწვენია. ეგ ყველა ბავშვს ეგრეა, დედი, შენიტოლაი, ყველა იცვლის.
აბა გოჩენი. მიდი. ისეთი ლამაზი თათრი კბილი ამოგივიდეს მგონირო. ყველაზე ლამაზი სოფლიოში. მაქარეკა მაგა. თითა სიყვარული არის ეს. ენა არის რა ყველი არა ნომატყუილებ. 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 შენი ტოლები ახლა იქ ვინც არიან, ყველა დავქნი ხელი, მოიკითხე. ეს. მოგიკითხავთ, უთხარი გიორგი, მოგიკითხავო, ხო მოგწერ. კბილი. კბილი, აა, მა ვერ ალაპარაკობს რა, ცხენია და რა ქნას, კაცო კბილიო. და მოიცვალო ახლა, რომ ლამაზ კბილი ამოგივიდეს. მე ვფიქრობ, რომ გრძელი თმა უხდება რა, მათეს კიდე უნდა გაგუზავდო. ეხლა აქ ჯერ მაინც არ ადგება, იმიტომ რომ კიდე უნდა გაიზარდოს ეს, რომ ჩამოვიდეს ესე ლამაზად, რომ დააბადგეს. ჯერ არ არის კარგად გაზრდილი. ეს ბოლოს მე შევაჭრელი ძალიან ცუდად გამომივიდა. მიდი. არ შეიძლება ფერადით. ფერადი პლომბებითაც პლომბავენ. არა, არა. უბრალოდ რა შეიძლება ეგ უნდა თქვა ცუდი რო. ფერადი პლომბებითაც პლომბავენ. რა აკბილებს ბავშვებმა ვითომ რო გაიკეთონ, მაგრამ ერთი ძალიან საყვარელი კბილის ექიმი არის. იმას ვკითხე, ეს არის უბრალოდ ქიმიაო. არაფრის დიდებით ფერადი პლომბებით ბავშვებს კბილები არ დაუბრუნებთო. არავთა შემთხვევაში არ შეიძლება, უდენი. გარდული. ჰა, გაიდება. რო გაიდება მაიც არა, შენ არ აკჭირდება, კარგი კბილები ამოგიო და პლომბაც არ გენდობება. კი, ნიკასაც ძალიან კარგი კბილები აქვს. ერთი ცალი ცოტათი დაუპლომბეთ აქ, ერთი ხოლოს ნერვის მოკლა, იმასაც არ დასჭირდა და კარგი კბილები გაქვს შეიძლება. რაღაც ქიჩურჩო. ხო. აი, იცი როგორ თეთრი კბილები აქვს მათეს. პიპკინა, პიპკინა იხეხავს, კაი ბიჭია. პისაც თითონი ბას, ხელიფსაც თითონი ბას. თვითონ იცნებს, აი ესეთი ძალიან დამოუკიდებელი ბავშვია, წავა კბილებსაც გამოიხეხავს, ძალიან საყვარელი ბიჭი არის. ეხლა კარგად იყავით, მათეს გამოჩნდა ვიდეოში, ჩემი ბიჭი. კბილი ბიჭი, კბილი ბიჭი. მე გაკეთა უკვე. დაბადების დღეც მოვდის ეხლა. ხო, ეხლა უკვე 5 წუთია დღეს. დროებით თბილებო, კოცნით.